თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში არსებული ეკონომიკის საერთაშორისო სკოლის ორწლიანი სამაგისტრო პროგრამა დაასრულდა. ეკონომიკის მაგისტრის წოდება 27 სტუდენტმა მიიღო. მაღალი აკადემიური მოსწრების მაგისტრანტები განსაკუთრებული დიპლომებით დაჯილდოვდნენ, სპეციალური სერტიფიკატები საუკეთესო თეზისების ავტორებმა მიიღეს. 2011 წლის კლასის ლიდერს კი ზურაბ ჟვანიას სახელობის პრიზი გადაეცა. სამაგისტრო პროგრამის დასრულების შემდეგ კურსდამთავრებულებს სწავლის სტენფორდის, ჩიკაგოს, პენსილვანიისა და დასავლეთის სხვა ქვეყნის უნივერსიტეტებში და დოქტორანტურაში გაგრძელების საშუალება აქვთ. ისინი სახელმწიფო, კერძო და საერთაშორისო ორგანიზაციებში წამყვან თანამდებობებზე დასაქმდებიან. დიმიტრი შაშკინის განცხადებით, სტუდენტთა მსგავს პროექტებში მონაწილეობის ახალისება მნიშვნელოვანია. დიპლომების გადაცემის ცერემონიას ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორი, ეროვნული ბანკის პრეზიდენტი, ასევე ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის პირველი მოადგილე და BP-ს გენერალური დირექტორი ესწრებოდნენ. ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ყველა სტუდენტი, რომელიც ამთავრებს ამ პროგრამას, ამ სკოლას, უკვე არის დასაქმებული. ეს დიდი ყურადღება ბანკების მხრიდან, ეს დიდი ყურადღება ბიზნესის მხრიდან, მაგრამ გააჩნია არც ერთ ფაკულტეტს და არც ერთ სკოლას. საერთაშორისო ეკონომიკის სკოლისთვის დათვალიერების დღე არის, გამოშვების დღე არის, დღეს მოხდება მათთვის დიპლომების გადაცემა, ეს არის 27 სტუდენტი, რომელმაც მთელი კურსი გაიარა ინგლისურ ენაზე. მე პირადად გავხდი სტენფორდის უნივერსიტეტის დოქტორანტი და შევეცდები, რომ საქართველოს ასახელო ამერიკაში.